მოსაცდელში თავის რიგს სტუდენტური ჯგუფი თავისუფალი უსწრებს. ჩვენ ვართ ჯგუფი თავისუფალი თბილისიდან, ვართ ყველა სტუდენტი. წელიწადნახევარია რაც ერთად ვართ და ვუკრავთ. ჩვენ რო ჩამოვყალიბდით, რაღაც და პირველი რამოდენიმე სიმღერა 33 ასი და მგზავრების რაღაც სტილს გავდა. მგზავრები? თავისუფალი, ესე თუ ჯგუფს რა თქმა უნდა. არ გავს მეგონა ის ვართ ჩვენ. თეატრალური უნივერსიტეტის 3 წევრი და 3 სტუდენტი და ჯავახიშვილის 4 სტუდენტი. მაგრამ ნორმალურ მუსიკას ვუკრავთ და გვინდა აკურებულს გავაცნოთ ჩვენი შემოქმედება. აბა გთხოვთ სცენაზე. აბა გამარჯობა. გამარჯობა. ჯერ დავიწყოთ ვინ ხართ, საიდან ხართ და ჩვენ ვართ ჯგუფი თავისუფალი თბილისიდან. თავისუფალი ატო დაირქვით. თავისუფლები ვართ. რას ასრულებთ? ჩვენ დაწერილ სიმღერას ქვია ამ ქალაქში. კარგი, მოდით ახლა ბევრი რო არ მოგასწინოთ. დაიწყეთ, გაგვაკვირვეთ. ჩვენი მთავარი ამოცანაა რომ ვიყო ნიჭიერები. ჩვენ ყველა გამოცდაზე იმას ვიტყოდოთ რომ ის არის ნიჭიერი. ნახოთ ეს თავისუფლება რას მოგვიტანს. ვიტყოდი რომ ამ სიმღერას ყოველ დილით დიდი სიამოვნებით მოусმენდი, იმიტომ რომ კარგ ხასიათზე მაყენებს. ზავრების და ფრანის შემდეგ მე ესეთი ჯგუფი არ მინახავს. კარგი, რაც შეეხება ახლა თქვენ შესრულებას, ხო? ცოტა ხმები და ისინი გაქვთ, მაინც გასწორებელი და ოც არ ვღერი ხართ, ხო? ტრიალდებით და უყურებთ, როგორც აქცევთ დარბას, ეგ არ ქნათ. არა მე ვთვლი რომ არის ამ ჯგუფში პოტენციალი და შეიძლება ძალიან კარგები იყოს. მე შევაფასოთ. კი თუ არა? ნუ ახლა ჩემი ასე ამას ბევრი მსჯელობა არ უნდა, მე ვიტყვი კი. მეც ვამბობ კი. მეც ვამბობ კი. ჩვენ გახ 3 კიდეთ გადახვედით შემდეგ ეტაპზე. თავისუფალმა დარბაში სილაღე შემოიტანა. ჯგუფი მეორე ტურში გადავიდა. რეკლამის შემდეგ თქვენ ნახავთ. საქართველოსი ერთადერთი აღმოსავლური ცეკვების ოსტატი მამაკაც. ანუ გადაწყვეტილება შენზეა. ნამდვილი აჭარელების ნამდვილი განდაგანა ნიჭიერის სცენაზე. ერი ისევე თერშია. სანამ სხვები ნერვიულობენ, თანამედროვე ჯგუფი For You თავდაჯერებული ნაბიჯით მოემართება. ისინი აპირებენ, რომ წარმატებისთვის ბოლომდე იბრძოლონ. ჩვენ ვართ ჯგუფი For You. ანუ ეს არის ნიშნავს, რომ 4 ვართ ჩვენს უკვე და 4 შენთვის, ანუ ჩვენ ვღერით შენთვის. ძალიან გვინდა პოპულარობა და ვიცი რომ ეს გამოვა, აუცილებლად გამოვა. ან ერთ-ერთი რაღაცა რომ მართლა კოლონერე დაიხანდა ბოლომდე სცენაზე. რა გვინდობოდა ყველაფერი გამოვა. ერთი სულმა გავიდეს სცენაზე, აი მართლა, აი ვიცი რომ დღეს ვიქნები ნახევარ ფინალში. გამარჯობა.
გამარჯობა. გამარჯობათ. გამოიცანით. ჩვენ ვარ ჯგუფი For You თბილისიდან. ჩვენთვის. დიახ, დღეს შეგისრულებთ Sorry Seems to Be the Hardest Word. Oh my god. თუმცა განსხვავებული ვერსიას მოვიტან თქვენამდე. მოვიტან თქვენამდე. For You. ნახოთ აბა. Choreografia! შენ უიღებ მაღალ გერებს, იმიტომ რომ უშლი. ნამღერი ცოტა არ იყოს არ მომეჭი. დაუხვეწავი იყო ის მოძრაობები, რომლებიც თქვენ გააკეთეთ. თვითონ თუ ხდებით მაგას. და ისეთი შტაბირება მქონდა, რომ სადღაც უკვე მქონდა ეს ნანახი. რა როაკეთებს მაგითი? სიმღერა არ ლამაზდება. მე არასწორი. არა. ვერ გადახვედეთ შემდეგ წელს. მხოლოდ და მხოლოდ ჩვენთვის ნამღერმა არ გაამართლა. ჯგუფმა For You ჟიურისგან კრიტიკის ქარცეცხლი დაიმსახურა. ერთხმაში კონდა გაშლილი. ანუ ერთხმაში რა არ კონდა ერთხმაში კაცო. არა, არ იყო ბანი. მე მასალი ქეშება.